გამარჯობა. თქვენ უყურებთ სამოქალაქო განათლების გაკვეთილს, მე ვარ კვანცამეტრეველი. დღეს მინდა რომ ვისაუბრო კონფლიქტებზე, მათ განვითარებაზე და მოგვარების გზებზე. რა თქმა უნდა, მშვიდობიანად მოგვარების გზებზე. პირველ რიგში მინდა დავსვა რამდენიმე კითხვა, თუ რა არის კონფლიქტი, რა განაპირობებს მის წარმოშობას და რა გზები არსებობს მათ მოსაგვარებლად. ეს ის საკვანძო მნიშვნელოვანი შეკითხვებია, რომლებზე პასუხის ცოდნაც სამომავლოდ დაგვეხმარება კონფლიქტურ სიტუაციებში მშვიდობიანი გზების პოვნისათვის. ალბათ სამყაროში არ არსებობს ადამიანი, რომელიც არ აღმოჩენილა კონფლიქტურ სიტუაციაში და განსაკუთრებით აქტუალურია კონფლიქტური სიტუაციები სასკოლო ცხოვრებისთვის. და სწორედ აი ამიტომ მინდა რომ ვიმსჯელო და ვისაუბრო დღეს ამ თემაზე, რომელიც საკმაოდ მნიშვნელოვანი და საკვანძო საკითხია. ზოგადად, რა თქმა უნდა, დავიწყოთ ტერმინის განმარტებით პირველ რიგში. კონფლიქტი წარმოშობა ლათინური სიტყვიდან და ნიშნავს შეჯახებას, ძირითადად დავის ასთა სხვადასხვაობის ფორმით გამოიხატება ხოლმე. რა თქმა უნდა, მას ქართულ ენაშიც აქვს შესატყვისები, ეს შეიძლება იყოს ჩხუბი, შეხლა-შემოხლა, დავა, დაპირისპირება და ასე შემდეგ. კონფლიქტის აღქმა ყოველდღიურ ცხოვრებაში სხვადასხვანაირად ხდება. განსხვავებული ადამიანი განსხვავებულად აღიქვამს ყოველდღიურ ცხოვრებაში მათ ცხოვრებაში არსებულ კონფლიქტებს. თუმცა ძირითადად უარყოფითად აღიქვამენ ხოლმე ადამიანები მათ ცხოვრებაში არსებულ კონფლიქტებს. თუმცა რეალურად კონფლიქტის აღქმა ხდება ორი სახით: დადებითად აღქმული კონფლიქტი და უარყოფითად აღქმული კონფლიქტი. ამიტომ ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში უნდა ვიცადოთ, რომ კონფლიქტისგან რაღაც ახალი ვისწავლოთ, გავიზარდოთ, რაღაც ახალი გავიგოთ და ამიტომ შეგვიძლია აქედან გამომდინარე მას ვუწოდოთ რაღაც დადებითი მოვლენა, ჯანსაღი მოვლენა, რომელიცაც შეუძლია რაღაც შეცვალოს ჩვენ ცხოვრებაში, რაღაც ახალი გვასწავლოს, ახალი გამოცდილება შეგვძინოს, ასე რომ ვთქვათ. და სწორედ ამიტომ მეც გირჩევთ, რომ კონფლიქტები აღვქვათ როგორც დადებითი მოვლენა, საიდანაც რაიმე ახალს ვისწავლით. როგორც ყველაფერს, მათ შორის კონფლიქტსაც გააჩნია თავისი ატრიბუტი. ეს შეიძლება იყოს კონფლიქტის ობიექტი, ის რის გამოც ან ვის გამოც შეიძლება ხდებოდეს დაპირისპირება ორ ან მეტ მხარეს შორის, ორ ან მეტ ადამიანს შორის. ეს შეიძლება იყოს რაიმე საკითხი, საგანი, ან უბრალოდ ადამიანის გამოც შეიძლება ხდებოდეს ხომ კონფლიქტი. კონფლიქტს გააჩნია თავისი მონაწილე მხარეები, კონფლიქტში ჩართული მხარეები და რა თქმა უნდა კონფლიქტს გააჩნია თავისი გარემო. ეს შეიძლება იყოს რაიმე ლოკალური სივრცე ან ვრცელი ტერიტორია, სადაც ხდება დაპირისპირება. აი ამ ყველაფრიდან გამომდინარე, რაზეც მე უკვე ვისაუბრე, ჩვენ უკვე შეგვიძლია ზოგადი განმარტება ჩამოვაყალიბოთ კონფლიქტისა. კონფლიქტის განვითარება, ეს არის დაპირისპირება ორ ან მეტ მხარეს შორის, როდესაც რაიმე საკითხის გარშემო ადამიანები ან ადამიანთა ჯგუფები თავიანთ ინტერესებს გამოთქვამენ და უპირისპირდებიან ერთმანეთს. და სწორედ აი ამ დაპირისპირების დროს ცდილობენ რომ დაიკმაყოფილონ საკუთარი მოთხოვნილებები, საკუთარი მიზნები და ინტერესები. და სწორედ აი ეს არის ის პროცესი, რასაც ეწოდება კონფლიქტის განვითარება. თუმცა კონფლიქტს გააჩნია თავისი დონეები და კონფლიქტი დამახასიათებელია ადამიანური ურთიერთობის აბსოლუტურად ყველა დონისთვის, იქნება ეს პიროვნული კონფლიქტი, ადამიანებს შორის კონფლიქტი თუ საერთაშორისო კონფლიქტი, მაგალითად ქვეყნებს შორის ურთიერთობები და კონფლიქტები. აქედან გამომდინარე, ჩვენ შეგვიძლია უკვე ჩამოვაყალიბოთ და დავასახელოთ 4 დონე, რომელსაც ხვდებით კონფლიქტურ სიტუაციებში. პირველი ეს არის პიროვნული კონფლიქტი, რომელსაც მეორენაირად შინაგან კონფლიქტს უწოდებთ. ეს არის კონფლიქტი, როდესაც ერთ ადამიანში რამდენიმე სურვილი შეიძლება ეწინააღმდეგებოდეს ერთმანეთს და ამიტომ გამოიწვიოს აი ამ ინტერესმა ერთ პიროვნებაში კონფლიქტი. აი მაგალითად რომ მოვიყვანოთ, როდესაც ადამიანს სურს რომ დაისვენოს მთაშიც და ზღვაზეც, თუმცა მას წასასვლელად მხოლოდ ერთ ადგილას წასასვლელი თანხა აქვს. ამიტომ მან არჩევანი უნდა გააკეთოს მთაში წავიდეს დასასვენებლად თუ ზღვაზე, ხომ? ამიტომ ერთ ადამიანში ასეთ დროს ორი ინტერესი ეწინააღმდეგება ერთმანეთს და აი ეს მაგალითი ასახავს სწორედ პიროვნულ შინაგან კონფლიქტს. მეორე დონე, ესე რომ ვთქვათ, კონფლიქტისა ეს არის უკვე
ორ ადამიანის შორის კონფლიქტი, რაც ძალიან მარტივია, თვითონ სიტყვაც გვეუბნება, ხო, როდესაც დაპირისპირება ხდება ორ სუბიექტს, ორ ადამიანის შორის. ეს შეიძლება იყოს მშობელი და შვილი, შეიძლება იყოს მასწავლებელი და მოსწავლე და ასე შემდეგ. შემდეგი დონე კონფლიქტისა, ეს არის ადამიანთა ჯგუფებს შორის განვითარებული კონფლიქტი, როდესაც კონფლიქტებს ხვდებით სხვადასხვა მაგალითად სამეზობლოებს შორის, სამეგობროებს შორის ხო, გარკვეულ ადამიანთა ჯგუფებს შორის ხვდებით კონფლიქტებს. რაც შეეხება კონფლიქტის განვითარების მეოთხე დონეს, ეს არის გლობალური კონფლიქტი, რომლის მაგალითიც არის ომი და სამწუხაროდ ჩვენი ქვეყნისთვისაც არ არის ეს მაგალითი და ესეთი კონფლიქტი უცხო. როდესაც საუბრობთ კონფლიქტურ სიტუაციებზე, თქვენ ახლა ეკრანზეც ხედავთ, კონფლიქტებს გააჩნიათ საკუთარი ტიპები და სულ ჩვენ ხვდებით კონფლიქტის 5 ტიპს და მე მინდა რომ თითოეული მათგანი განვმარტოთ. რა თქმა უნდა, კონფლიქტები განსხვავდება იმის და მიხედვით, თუ რა საკითხის გარშემო შეიძლება განვითარდეს და წარმოიქმნას კონფლიქტი. და სწორედ აი ამ აქედან გამომდინარე, ჩვენ უკვე შეგვიძლია დავასახელოთ კონფლიქტის ტიპები. პირველი მათგანი, რასაც მე მინდა ვისაუბრო, ეს არის ინფორმაციული ტიპის კონფლიქტი, რომელიც ძირითადად დაკავშირებული არის მთლიანად ინფორმაციასთან, ინფორმაციის გავრცელებასთან, გადაცემასთან, არასწორად გადაცემასთან, შეიძლება ინტერპრეტირება იყოს ინფორმაციის, ანუ გაგება განსხვავებული ხო ადამიანებს შორის ან ადამიანთა ჯგუფებს შორის ან არასწორად შეიძლება გადაეცეს ინფორმაცია ერთი ადამიანიდან მეორე ადამიანს და შესაბამისად აქედან გამომდინარე შეიძლება წარმოიქმნას კონფლიქტი ხო და ინფორმაციის საჯაროობა ასეთი ტიპის კონფლიქტის მოგვარებაში ძალიან გვეხმარება, როდესაც მაგალითად ორი ადამიანი ცდილობს რომ ერთად ერთი წყაროდან მოიძიოს მაგალითად ინფორმაცია. მეორე ტიპის კონფლიქტი, რაზეც უნდა ვისაუბრო, ეს არის ინტერესთა კონფლიქტი, რომელიც ძირითადად დაკავშირებული არის ინტერესებთან, სხვადასხვა ურთიერთგამომრიცხავი ინტერესები, როდესაც არსებობს ორ ან მეტ ადამიანის შორის. აი მაგალითი რომ მოვიყვანოთ, როდესაც მამას და შვილს შორის წარმოიქმნა ესეთი ინტერესთა კონფლიქტი, მაგალითად, როდესაც მამა სურს, რომ მისმა შვილმა ისწავლოს, თქვათ, სამედიცინო ფაკულტეტზე, მაგრამ მის შვილს უნდა რომ ისწავლოს მაგალითად იურიდიულ ფაკულტეტზე, ხო? აქედან გამომდინარე ორ ადამიანს შორის სხვადასხვა ინტერესი არსებობს და მათ შორის ესე იგი წარმოიქმნა რაღაც ტიპის კონფლიქტი, რომელსაც ეწოდება ინტერესთა კონფლიქტი. მესამე ტიპი კონფლიქტისა ეს არის ურთიერთდამოკიდებულებითი კონფლიქტი და მთლიანად ემოციების მართვასთან არის ეს დაკავშირებული. ჩვენ ვიცით, რომ ადამიანები ერთმანეთისაგან განსხვავდებიან თვისებებით, ხასიათით და ასე შემდეგ, ამიტომ ურთიერთდამოკიდებულებითი კონფლიქტი ძირითადად ურთიერთობების დროს იჩენს თავს, როდესაც სხვადასხვა ერთი და იგივე საკითხთან დაკავშირებით შეიძლება სხვადასხვა აზრი გააჩნდეს ორ ადამიანს, სხვადასხვა დამოკიდებულება, ძირითადად სტერეოტიპულად მყარად დამყარებულ ესეთ მოსაზრებებთან გვაქვს ხოლმე საქმე ამ ტიპის კონფლიქტის დროს. შემდეგი ტიპი კონფლიქტისა, რაზეც მინდა რომ ვისაუბრო, ეს არის ინსტიტუციური კონფლიქტი, რომელიც ძირითად შემთხვევაში დაკავშირებული არის წესებთან, კანონებთან, მართლმსაჯულებასთან, რელიგიასთან, სახელმწიფოსთან და ასე შემდეგ. როდესაც ძირითადად წესებზე და კანონებზე მიდგება საუბარი, აი ესეთ დროს შეიძლება წარმოიქმნას ინსტიტუციური ტიპის კონფლიქტები და სხვათა შორის ასეთი ტიპის კონფლიქტის მოგვარებაში ძალიან გვეხმარება საჯარო განხილვები, საჯარო საუბრები. ბოლო ტიპი საზოგადოებრივი კონფლიქტებისა, რასაც მინდა რომ ვისაუბრო, ეს არის და აუცილებლად უნდა ვახსენოთ, ეს არის ღირებულებითი კონფლიქტი, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული ტიპია კონფლიქტებისა და რომელსაც ყველაზე ხშირად ხვდებით ხოლმე ყოველდღიურ ცხოვრებაში. ის მთლიანად დაკავშირებული არის პრინციპში ადამიანის ღირებულებასთან, პრინციპებთან, იდეოლოგიასთან, მრწამსთან, რელიგიასთან და აქედან გამომდინარე ძალიან რთულია გადაჭრის გზებზე საუბარი, თუ კი საერთოდ არსებობს ღირებულებითი კონფლიქტის დროს რაიმე კომპრომისი, რაიმე გადაწყვეტილება, ხო? იმიტომ რომ ძალიან რთულია ღირებულებითი კონფლიქტის დროს მივიდეთ რაიმე ჭეშმარიტებამდე და მივაგნოთ რაიმე გზას, ესე რომ ვთქვათ. აუცილებლად უნდა ვახსენოთ, როდესაც საუბრობთ ჩვენ ტიპებზე,
აუცილებლად მოვაყოლოთ ამ თემას დინამიკა, კონფლიქტის განვითარება. ანუ განვითარებას აქვს ორი გამოვლინება. ესკალაცია და დეესკალაცია. ესკალაცია ეს არის კონფლიქტის გამწვავება და დაახლოებით აი ესეთი ფორმა შეიძლება გქონდეს, როგორც თქვენ ეკრანზე ხედავთ ახლა. ესკალაციას ქარიშხალის მაგვარი რომ არის განვითარება, ხო? უფრო და უფრო რომ ღვივდება კონფლიქტი და ერთი ნაბიჯიდან, ერთი საფეხურიდან რომ გადავდივართ მეორე საფეხურზე. და მე გამომრჩა და აუცილებლად უნდა ვახსენოთ აი აქ ესკალაციასთან დაკავშირებითაც, რომ შესაძლებელია ყოველდღიურ ცხოვრებაში ერთი კონკრეტული ტიპის კონფლიქტი არ შეგვხვდეს და რაიმე საკითხთან დაკავშირებით, აი მაგალითისთვის გენდერულ საკითხებთან დაკავშირებით თუ ხდება რაღაც დაპირისპირება და კონფლიქტი, შეიძლება ხუთივე ტიპის კონფლიქტმა იჩინოს თავი და ხუთივე ტიპის კონფლიქტი გამოვლინდეს ერთ კონკრეტულ საკითხზე. ეს ესკალაციას რაც შეეხებოდა, ესეთი ქარიშხალისებური განვითარება შეიძლება მივცეთ მას და მეორე ესე იგი დინამიკის გამოვლინებისა კონფლიქტში ეს არის დეესკალაცია, ესეთი ახალი ტერმინი შემოდის, რომელიც უნდა დავიმახსოვროთ. დეესკალაცია ეს არის კონფლიქტის შემცირება, დაძაბულობის შემცირება და საბოლოოდ შეწყვეტა. დეესკალაცია ბუნებრივია, მიდის იქამდე რომ ბოლოს აუცილებლად უნდა დასრულდეს კონფლიქტი რაღაც დაიმედია მშვიდობიანი გზით, თუმცა შეიძლება რომელიმე განვითარების რომელიმე საფეხურზე შეიძლება შეწყდეს და ესეც იქნება დეესკალაციის, ესე ვთქვათ, გამოვლინება. როდესაც ჩვენ ვისაუბრებთ, ესე იგი, დინამიკაზე, ვისაუბრებთ კონფლიქტის ტიპებზე, განვითარებაზე ზოგადად და დაგვრჩა ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც აუცილებლად უნდა ვახსენოთ, როდესაც ვისაუბრებთ კონფლიქტის განვითარებაზე, ეს არის კონფლიქტურ სიტუაციებში ქცევის სტრატეგიები. სულ არსებობს ქცევის 5 სტრატეგია და თქვენ ახლა ეკრანზეც ხედავთ მათ და მინდა რომ თითოეული მათგანი გავმარტო. პირველი ეს არის თანამშრომლობა, ქცევის ერთ-ერთი სტრატეგია, რომელიც არის ყველაზე ეფექტური კონფლიქტურ სიტუაციებში. ვინაიდან ასეთ სიტუაციაში საბოლოო ჯამში ორივე მხარე აღმოჩნდება ხოლმე მოგებულ სიტუაციაში. რატომ? იმიტომ რომ თანამშრომლობს ორივე მხარე, ან მეტი მხარე, ვინც არიან კონფლიქტში ჩართული, თანამშრომლობენ ისინი ერთმანეთთან, ცდილობენ რომ საერთო მიზანს მიაღწიონ ერთობლივი ძალისხმევით და აი სწორედ ამიტომ ეწოდება ესეთ ქცევის სტრატეგიას თანამშრომლობითი სტრატეგია და ამიტომ არის ყველაზე ეფექტური. მეორე სტრატეგია ეს არის კონკურენცია, როდესაც მხოლოდ ერთი მხარე ცდილობს რომ დაიკმაყოფილოს საკუთარი მოთხოვნილება, საკუთარი მიზანი, ინტერესი და ყურადღებას არ აქცევს მის მოწინააღმდეგის ინტერესს, არ ითვალისწინებს მის ინტერესს, ხო? ასეთ შემთხვევაში მხოლოდ ერთი მხარე აღმოჩნდება საბოლოო ჯამში მოგებულ სიტუაციაში და ეს ძალიან ესეთი არაკომუნიკაციური სტილია, ესე რომ ვთქვათ. კომპრომისი, შემდეგი ქცევის სტრატეგია, რომელიც ასევე უნდა ვახსენოთ, ასეთ დროს ორივე მხარე ცდილობს რომ რაიმე დათმოს იმისათვის რომ საერთო მიზანს მიაღწიონ და შესაძლებელია საბოლოო ჯამში ორივე მხარე, ორივე პოზიციაც კი აღმოჩნდეს წაგებულ სიტუაციაში. არიდება ქცევის სტრატეგია, რომელიც ასევე უნდა ვახსენოთ და არიდება ერთ-ერთი არაკომუნიკაციური და არაეფექტური სტილია, ესე რომ ვუწოდოთ, იმიტომ რომ ასეთ დროს ჩვენ თავს ვარიდებთ კონფლიქტს, გავრბივოთ კონფლიქტური სიტუაციიდან, თუმცა კონფლიქტი არსად არ მქრება, ის მაინც არის ჩვენ ცხოვრებაში, შეიძლება კიდევ იჩინოს თავის სხვა დროს და ამიტომ ეწოდება მას არაკომუნიკაციური და არათანამშრომლობითი სტილი და თავის არიდებით, მოკლედ კონფლიქტი ვერ გადაიჭრება, ამიტომ მნიშვნელოვანია, მეგობრებო, რომ ყოველთვის ვეცადოთ საკუთარი ინტერესისთვის ვიბრძოლოთ და მიზნისთვის ვიბრძოლოთ. და მეხუთე ქცევის სტრატეგია, რომელიც აუცილებლად უნდა ვახსენოთ, ეს არის შეგუება, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე არაეფექტური გზა, ვინაიდან ჩვენ ვეგუებით რაღაც კონფლიქტურ სიტუაციას და საკუთარ თავში ვთრგუნავთ ჩვენს ინტერესს, ჩვენს მიზანს, რაც ძალიან ცუდია საკუთარი თავისთვის, ხო? ამიტომ კონფლიქტურ სიტუაციაში ჩვენ უნდა ვეცადოთ, რომ ყველაზე ეფექტური კომუნიკაციური და თანამშრომლობითი მშვიდობიანი გზები მოვძებნოთ, ისე რომ არც ერთი მხარე არ დაზარალდეს. მე დღეს ამით დაგემშვიდობებით, შევხვდებით მომავალ კვირას. ნახვამდის.